2019 წელი ერთგვარი საიუბილეო თარიღი არის სტუდიო მობილისთვის. ორგანიზაცია ოფიციალურად დარეგისტრირდა 1999 წელს. და ამ პერიოდში ძალიან ცოტა იყო ორგანიზაციები, რომლებიც ქალთა საკითხებზე მუშაობდნენ. ამ ორგანიზაციებს შორის კიდევ უფრო ცოტა იყო ისეთი ორგანიზაციები, რომლებიც ღიად ახდენდნენ ფემინიზმთან აფილაციას. და მაშინ თქვენ გადაწყვეტეთ ეს თქვენი ჯგუფი, როგორც ჯგუფის არჩევანი იყო, რომ თქვენი საქმიანობის ძირითადი ფორმა ყოფილიყო ვიზუალური რეპრეზენტაცია. რამ განაპირობა თქვენი არჩევანი? რატო გადაწყვეტეთ, რომ ეს ფორმა იყო ყველაზე აქტუალური? ხო, მე და ჩემმა მეგობრებმა, ასევე თანამოაზრეებმა გადავწყვიტეთ 99 წელს უკვე ოფიციალურად გაგვეფორმებინა ჩვენი ჯგუფი, რომელიც უკვე მუშაობდა 97 წლიდან. ეს არ იყო ოფიციალური, არ დაფინანსებული ჯგუფი, მაგრამ რაც შეგვეძლო იმას ვაკეთებდით უსახსრობის პირობებში. და პარალელურად აღშფოთებას გამოვთქვამდით ტელესივრცეში, ზოგადად პრესაში და საჯარო სივრცეებში გავრცელებული სტერეოტიპების გამო. ბოლოს ერთ დღესაც, ჩემს დაბადების დღეზე, ჩემმა მეგობრებმა მითხრეს, ჩემს სამზარეულოში ვისხედით და ვსჯელობდით ამ საკითხებზე. ამდენი ხანი ამბობ, რომ რაღაცა უნდა დაუპირისპირდეს ამ სტერეოტიპებს და იმავე ფორმით. და არავინ არ აკეთებს ამას, ხომ ხედავ, იდეა არის შენი, ჩვენ ვიზიარებთ ამას და მოდი გავაკეთოთ რამე ამისთვისო და აი დავაფუძნეთ ეგრევე სამზარეულოში ეს ორგანიზაცია და გავაფორმეთ ოფიციალურად. ვიყიდეთ გენერატორი გრძელი ზონარით, სადენით, რომ გენერატორის ხმა არ შეეწუხებინა მსმენელი, ვუშვებდით ესე კინო ჩვენებებს ვაწყობდით სოფლებში და ამან ძალიან ისეთი იმპულსი მოგვცა იმისთვის, რომ უფრო სერიოზულად უნდა გვემუშავა კიდევ სწორედ ამ მიმართულებით, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ ყველაზე ეფექტურად სწორედ აი ეს ფორმა მუშაობდა ადამიანებზე, რომ აი ამოძრავებულიყვნენ რაღაცა იფიქრათ, ემსჯელათ იმ საკითხებზე, რაზეც არ უწევდათ მსჯელობა. აწუხებდათ რაღაცა სტერეოტიპები, ამ სტერეოტიპებში რომ იყვნენ ქალები ჩაკეტილები, ამისგან რომ იჩაგრებოდნენ, მაგრამ ამაზე არ მსჯელობდნენ. და ესე ვაქციეთ ეს ფილმები მერე ჩვენივე პროგრამების ნაწილად. აი ესეთ საგანმანათლებლო პროგრამების ნაწილად და სხვა ბევრი ორგანიზაციაც იყენებდა და დღემდე იყენებს, არა მხოლოდ საქართველოში, ძალიან ეფექტურად. ეს აქტივობა გარკვეულწილად იმ პერიოდში დაიწყო, როდესაც შენ ჯერ კიდევ კავკასიურ სახლში მუშაობდი, იქ იყავი. ამას წინ უძღოდა მთარგმნელობითი რედკოლოგია და შეიძლება ბევრმა არც იცის, რომ პროფესიით ლიტერატორი ხარ, თარგმნელი ხარ. გიგრძნია თუ არა ოდესმე სინანული იმის გამო, რომ ასე მკვეთრად შეცვალე შენი საქმიანობა და შენი ცხოვრებაც შესაბამისად. მე ბედნიერი ვიქნებოდი, რომ წიგნების წერით და ლიტერატურით შემძლებოდა იმავე საქმის კეთება, რასაც ვთქვათ კინოდოკუმენტალისტიკით ვაკეთებ. სამწუხაროდ წიგნებს ასე მასობრივად არ კითხულობს ხალხი. ფილმზე ბოლოს და ბოლოს თვითონ ვაჩვენებ და დისკუსიის მსჯელობასაც გავმართავ ადამიანებთან ერთად იმ საკითხებზე, რაც ფილმებშია წარმოდგენილი. საკმაოდ მოტივირებული ვიყავით იმისთვის, პრაქტიკულად ფემინისტები ვიყავით სულოვანი და ძირითადად ეს ხელოვანი ადამიანები იყვნენ, მაგალითად ალეკო შუღლაძე დღეს ცნობილი მწერალია. ჩემთვის მაშინაც მწერალი იყო და ამავე დროს კინორეჟისორი, მიხეილ შესტოვსკი, მხატვარი, თამარ ლეჟავა, ენების სპეციალისტი, ხათუნა ჭინჭარაშვილი იყო კომპიუტერული და ვიდეო ტექნიკის ინჟინერი. ხო და აი რაღაცნაირად შევიკარით ჩვენ და ამიტომ გამართლებულად მიმაჩნია ჩემი არჩევანის, რომელიც არჩევანი შეიძლება ვუწოდოთ, მაგრამ აი ესე ბუნებრივად მოხდა. ეს არ ამირჩევია კაცმა რო თქვას. აი ესეთი პირობები იყო 90-იან წლებში, რომ ესე უძრავად ვერ გავჩერდებოდი და განაზრებებს ვერ მივეცემოდი. შესაძლოა იმიტომ, რომ უფრო
მოძრავი და ცოცხალი ვიყავი, ვიდრე კაბინეტის და წერის ადამიანი, არ ვიცი. პოსტსაბჭოთა პერიოდში ჩვენ გაგვიჩნდა ჩვენი საზოგადოებისთვის და ჩვენი სახელმწიფოსთვის საქმიანობის საშუალება. და აი ამ თავისუფლების ამ გემოს ფაქტობრივად ჩვენ დღემდე ვიტკბარუნებთ, ასე ვთქვათ, და ეს ისეთი გემრიელი აღმოჩნდა, რომ ის სხვებშეწირვაც, ვთქვათ, რაც ჩვენს პროფესიასთან მიმართებაში გავაკეთეთ, ხო? ახლა რა თქმა უნდა, ეს დილემა იყო ჩემთვის პირადად, იგივე, აი ვთქვათ, ლია ჯაყელისთვის, რომლის საქმიანობას მე კარგად ვიცნობ, ხო? იგივე ეკა აღდგომელაშვილისთვის, რომლის საქმიანობას კარგად ვიცნობ და არიან კიდე სხვა ქალები. ესე იგი, ამ პერსპექტივიდან რო უყურებ, ხო, რა თქმა უნდა, მე დაწყებული მქონდა რაღაც თემაზე, ფილოსოფიურ პრობლემაზე მსჯელობა, მაგრამ მუშაობა, მაგრამ ძალიან გამიჭირდება ახლა ვთქვა, რომ აჯობებდა იქ გამეგრძელებინა ჩემი საქმიანობა და ეს, ანუ ავირჩევდი თუ არა სხვა გზას, სხვა შემთხვევაში. და აბსოლუტური დარწმუნებით შემიძლია ვთქვა, რომ არ ავირჩევდი ამ რაღაცა კაბინეტურ რაღაცა მოდუდუნე ცხოვრებას, როცა ესეთი ვთქვა ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან საინტერესო და ძალიან საჭირო პერსპექტივა მქონდა. როგორც აი ჟვანია რომ ამბობს, რომ ჩემი თაობის პრივილეგიაო, ესე იგი, რომ ჩემს თაობას ჰქონდა პრივილეგია, რომ აი ამ პოსტსაბჭოთა საქართველოს ეშენებინაო. 90-იანი წლები პრინციპში ძალიან რთული პერიოდი იყო ქვეყნისთვის. სამოქალაქო ომი, ეთნოკონფლიქტები, ეკონომიკური კოლაფსი, რომელიც აი ამ ყველაფერს მოყვა. და ძალიან ბევრმა ადამიანმა ამჯობინა რომ წასულიყო ემიგრაციაში. აი ამ პერიოდში გქონდა ძალიან, მე ვიტყოდი, კარგი შემოთავაზება, ძალიან კარგ პირობებს გთავაზობდნენ, ხო? საქმე, რომელიც უნდა გეკეთებინა, უშუალოდ უკავშირდებოდა შენ პროფესიას, უკვე არსებობდა ის კონტაქტები და მყარი ეკონომიკური გარანტიები გქონდა, ასე ვთქვათ, ნულიდან არ იყო საჭირო ყველაფრის დაწყება, მაგრამ უარი თქვი ამერიკაში დარჩენაზე და ამჯობინეს საქართველოში დაბრუნება. რატომ გადაწყვიტე, რომ აქ უფრო საჭირო იყავი ვიდრე იქ? იცი რა, რაც უფრო კარგად ვეცნობოდი დასავლურ ცხოვრებაზე სიკეთებს, მით უფრო მინდოდა რომ რაღაცა მსგავსი ყოფილიყო ჩვენთანაც, ხო, რაღაც მივახლოვებოდით ამ ყველაფერს და ეს ეთყობა საკუთარი მნიშვნელოვნების განცდაც იყო, რაღაცა ამბიცია, რომ მე შემეძლო რაღაცა წვლილი შემეტანა ამ ცვლილებებში. 90-იანი წლები კიდე მართლა ძალიან მძიმე იყო საქართველოსთვის, ეს ყველამ ვიცით და ამაზე არ დავიწყებ ლაპარაკს და არც არავის არ გამსჭი, პირიქით, ყველა ადამიანს აქვს უფლება, რომ რეალიზება მოახდინოს საკუთარი თავის, ეს შემოქმედი იქნება თუ ნებისმიერი ხელობის ადამიანი, ყველას აქვს ამის უფლება და უფლება, რომ ცოტა უფრო ადამიანურად იცხოვროს სხვათა შორის. მაგრამ მე ეთყობა მეტი ამბიცია მქონდა, რომ შემეტანა ჩემი წვლილიც აი ამ ცვლილებებში, რომ ადამიანებს არ მონდომებოდათ თავის გადასარჩენა და თავის რეალიზებისთვის სხვა ქვეყანაში წასვლა. დიდი ანალიტიკა არც არის საჭირო პრინციპში და ძალიან ბევრი ადამიანი, არა მარტო ის, რომელიც ვთქვათ, მგრძნობიარია ქალების არჩევანის და ქალების ბედის მიმართ, არამედ ნებისმიერი მოქალაქე პოსტსაბჭოთა საქართველოსი დაინახავს, რომ ეს იყო მართლა აი გმირობა, რაც ქალებმა საკუთარი ოჯახებისთვის ჩაიდინეს, არა მარტო იმათ, რომლებიც წავიდნენ შრომით მიგრაციაში, არამედ იმათაც, ვინც დარჩნენ ქვეყანაში. უკვე 2000-იანი წლებისთვის შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაღაც არჩევანი 90-იანი წლების ბოლოსთვის რაღაცა არჩევანი გაჩნდა. და ეს არჩევანი იყო სწორედ აი ამ საზოგადოებრივი საქმიანობა. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თავისებურება, რაც აქვს სტუდიო მობილებს ფილმებს, ეს არის, რომ ცენტრში, ამ ფილმების ცენტრში ყოველთვის არის ადამიანი და ამას ძალიან ხშირად
ბრჭყალებში, რო ვთქვათ, ეწირება ხოლმე ვიზუალური მხარე, მოდი ასე ვთქვათ, ფილმის. დღევანდელ დღეს განსაკუთრებით, როდესაც ადამიანები სოციალურ ქსელშიც კი არდებენ ფოტოსპეციალური ეფექტების გარეშე. იმდენად შეგვიპყრო აი ამ ყველაფრის შელამაზების ჟინმა. თვლით თუ არა, რომ ისევ აქტუალური არის ეს ფორმა და ეს მიდგომაც, რომელიც სტუდიო მობილს ჰქონდა. ვთვლი, რომ თუ უფრო აქტუალური არა, ისევ აქტუალურია. სწორედ იმიტომ, კიდევ იმიტომ, რომ ძალიან მრავლადაა ეს სპეციფექტებით გაჯერებული არა მხოლოდ სოციალური სივრცე, არამედ ზოგადად ვიზუალური ხელოვნება, ხო? იმიტომ რომ თუ კი სადმე რამე აკლია ამ ვიზუალური ეფექტებით, ხმოვანი ეფექტებით და ასე შემდეგ, მოკლედ ძალიან ოსტატურად შექმნილ ფილმებს, ეს მაინც იდეებია, იდეების შიმშილია, მაინც ამ ბაზარზე, ასე ვიტყოდი. და ჩვენთან იდეების აძებარი არ არის, იმდენი გაჭირვება, იმდენი პრობლემა და იმდენი შესაძლებლობაა შესაბამისად, რომ ამას მხოლოდ ადამიანები თუ მოგაწვდიან და გარდა ამისა, იმ ადამიანებს, რომლებსაც ჩვენ ვიღებთ, ძალიან ბევრი რამე აქვთ სათქმელი, ძალიან ბევრი რამე აქვთ უთქმელი, რომელიც გარეთ არის გამოსატანი. მიმაჩნია, რომ ვიდრე იმ ჯგუფების, დაჩაგრული ჯგუფების პირდაპირ თქვა დღის წესრიგს, მათი მხარდამჭირები ადგენენ, მანამდე ეს აქტუალურია. გარდატეხის მომენტში უფრო მნიშვნელოვანი იყო იდეათა გავრცელება ჩვენთვის. აი ამ დემოკრატიული იდეების და იდეალების ერთგულება და გავრცელება, ვიდრე ჩვენი, ვთქვათ, კარიერული ზრდა. აქ, რა თქმა უნდა, თუ შენთვის ძვირფასია და მნიშვნელოვანია ის, რომ შენ ესე იგი შენი სახელით კეთებოდეს, კი შენ იყო ცენტრალური ამაში. შენ რაღაცა ყველა კადრში შეძვრები და იქ მონაწილეობას მე ეს არ არის ახლა რთული ამის გაკეთება, მაგრამ როცა შენთვის აი სწორედ იდეა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რასაც ემსახურები და მნიშვნელოვანია ის, რომ შენ კი არ ილაპარაკო ემანსიპაციაზე, თავისუფლებაზე, არამედ შენ აჩვენო, რომ ამაზე საუბრის, ამის გაცნობიერების, გაანალიზების შესაძლებლობა აქვს რიგით მოქალაქეს, რიგით ქალს და რომ ამის ჩვენება არის უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე შენ დაჯდე და რაღაცა 2 საათიანი ლექცია წაიკითხო ამ თემაზე, ხო? აი ეს არის სწორედ რაზეც, ნუ ახლა ლიას ნამდვილად ნაფიქრი აქვს ამაზე და ნამდვილად ეს არჩევანი არის მისი და თუნდაც მისი კადრს მიღმური, ასე ვთქვათ და კამერას მიღმური საქმიანობა, ესეც მისი არჩევანია. მაგრამ თუ ამას ჩვენ შევხედავთ გარედან, ხო? ჩვენ დავინახავთ, რომ ეს არის რაღაცნაირი სიყვარული, მოხიბლულობა ყველაფრით, მაგრამ ეს არის მსხვერპლშეწირვაც, ხო? სადაც, ნუ, შენ არც გაინტერესებს პრინციპში, ახლა დაგიმახსოვრებს ვინმე, შენ სახელს და გვარს იტყვის ვინმე, იმიტომ რომ შენთვის აი ამ იდეის გავრცელება და მულტიპლიკაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი. და რა თქმა უნდა, აი ამ ავტორის იგნორირების კულტურას რაღაცნაირად ხელს უწყობ კიდევაც, როდესაც ამას აკეთებ. და ამ არჩევანის გაკეთება, რომ შენ სხვები ალაპარაკო და გავრცელო ეს ცოდნა, სხვების მიერ ნათქვამი ცოდნა და სხვების გამოცდილება, ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ამას პრინციპში იმ ეპოქაში ძალიან ცოტა ადამიანი აკეთებდა. ხო, ასეთ არჩევანს ძალიან ცოტა აკეთებდა, ძალიან დასაფასებელია და შთამაგონებელია უკვე სხვებისთვის, ვინც ამ მასალას, ვთქვათ, აი ამ დოკუმენტურ მასალას, ამ ფილმებს, ამ ასე ვთქვათ, ასახვას ამ რეალობის უკვე შემდეგ წაიკითხავს, დაინახავს შემდეგ ეპოქებში. სტუდიო მობილის არქივში ინახება არა მხოლოდ ფილმები,
არამედ ბევრი დოკუმენტური მასალა, რომელიც ასახავს იმ პერიოდს, როცა ქალთა მოძრაობა საქართველოში ფეხს იდგავდა ჯერ კიდე. რამდენად ხელმისაწვდომია ეს მასალა მკვლევარებისა და დაინტერესებული პირებისათვის. ძალიან აქტუალური გახდა ამ ბოლო პერიოდში, ეს 90-იანი წლები, ჩვენი უახლოესი წარსული და იზრდება დღითიდღე იზრდება ინტერესი, იმიტომ რომ გაჩნდა ამ თვითრეფლექსიის მოთხოვნა. აქედან გამომდინარე კიდევ უფრო მეტი ფასი ედება აი იმ საარქივო მასალას, რომელიც სტუდიო მობილს აქვს. არქივი გვაქვს ჩვენ ძალიან ვრცელი. ეს იწყება 97 წლიდან. მანამდე სამწუხაროდ გამიფუჭდა ფირები, იმიტომ რომ მე თვითონ ვიღებდი და ეს იყო სულ სხვა სისტემის, მაშინ ვერ ვერკვეოდი ამ სისტემების სხვადასხვაობაში და აი კონვერტაციის დროს გამიფუჭეს მოკლედ ძალიან ბევრი რამ, მაგრამ აი 98 წლიდან უკვე გვაქვს დიდი მასალა. უმეტესი ნაწილი ჩვენ გვაქვს სწორედ აი ფირებით გადაღებული, რომლების შესანახადაც ადეკვატური პირობები ჩვენ არასოდეს გქონია და ფირებით ზიანდება ძალიან ბევრი და თან კილომეტრობითაა წარმოიდგინეთ ახლა ერთი კასეტა 5 საათიანი რომ არის ის უნდა ნახო, დრო ჭირდება ამას. ანუ ერთი-ორი ადამიანი ჭირდება არქივზე რომ იმუშაოს პერმანენტულად. ანუ არ არის მარტივი ამბავი, თუმცა მართლა უნიკალური მასალა. ნამდვილად გეთანხმები, თქვათ მახსოვს 1-2 კადრი წამომიტივტივდა ახლა ამ ძველი მასალებიდან, აი გაყინულ ბნელ ოთახებში აი სრული სიურრეალიზმი არის, მაგალითად კოტებზე საუბარი რა ხდებოდა ამ დროს ქვეყანასთან ასე ხელები რო გვაქვს იქ და კოტებზე საუბრობთ, კი? ყოველ შემთხვევაში რამდენადაც მივხვდი ტექნიკური და მატერიალური სახსრები ჭირდება ამის წესრიგში მოყვანას, რამდენადაც ვხვდები. პირდაპირ რომ ვთქვათ, ამას ჭირდება ფინანსები. ფინანსები როცა გაქვს, რასაკვირველია, შესაბამის ადამიანებსაც მოძებნი, ვინც ამაზე იმუშავებს და ასაქმებ, იმიტომ რომ ეს არ არის მარტივი საქმე, ეს არის შრომატევადი, ბევრი დრო ჭირდება, ერთი მემონტაჟი ჭირდება ამას, მაგრამ ჭირდება ერთი ამ არქივზე მომუშავე ტექნიკური პერსონალი, რომელსაც შეიძლება უბრალოდ გადაარჩიოს, ნახოს. მაგრამ ეს არის ჩვენი ისტორიის ნაწილი, ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელსაც ნამდვილად ჭირდება შენახვა, დანახვა და გამოყენებაც სხვათა შორის. და გამოყენებაც.